კაბა ჩაიცვი ტრაკი რო გიჩანს მერე ისაუბრე ვერთო ჩემო ტრაკში რო გიჩანდეს და ისედაც ისაუბრო ირინა უკვე ხო გააპო ქართულმა მახვილმა და მაინც ვერ დაწყნარდა ეს ჩემ ქვერდზე ლაპარაკი დავწყნარდი ხშირად და მე რო ბლოგი მქონდა და მაშინ დავიწყე მინდოდა ისეთი კომენტარის ნახო სადაც რაღაც არგუმენტი იდევს რომ უპასუხო და რაღაც ინტელექტუალური საუბრება როგორც წესი არის ესეთი კომენტარები ხოლმე მალადეც პუტანკა დაწინაურებულა ზოგადად ეგ უნდა იცოდე რომ ყველა ქალი ვინც გამოთქვამს თავის ას არის თავისუფალი და საჯაროდ გამოჩნდება ის არის პუტანკა და ბოზი ეს არის ჩვენთან 2-2-4 მე აი ჩემ გადაცემაში ხა ვიტყვი რომ როგორ უნდა გაუმკლავდე ესეთ ასე ვთქვათ იარლიკებს ტორონჯაძემ იმდენი იწიკვინა ბოლოს გადაცემა აირთყა ეს რაც კომპლიმენტია მე მგონი არ ვიცი ფაქტია რომ ასე მოგესალმებით. დღევანდელ მონოლოგში უნდა მივმართო ლიბერალებს, უფრო სწორად მათ, ვინც თავს ასეთად მოიხსენიებს. ძალიან ბევრისგან მსმენია, რომ არ დავჯდები ბნელებთან სასაუბროდ. თუ კი თქვენ, ვისაც პრეტენზია გაქვთ განათლებაზე და ლიბერალობაზე, მხოლოდ საკუთარ ვიწრო წრესთან გინდათ წყნარად მუსაიფი და თავის მოწონება. არ გინდათ ნერვების ფასად დისკუსიაში შესვლა და სიმართლის გატანა. მაშინ რას თხოვთ იმ მოწყვლად ჯგუფებს, დაჩაგრულ ქალებს თუ დაუცველ ბავშვებს, რომლებიც მოძალადეების წინაშე ვერ ბედავენ ხმის ამოღებას, რა მაგალითს აძლევთ მათ. თუმცა ბნელებთან ლაპარაკი არ გვინდაო, ეს თქვენი ტყუილი და რეალობიდან გაქცევაა. თქვენ არავისთან არ გინდათ ლაპარაკი, ვინც თქვენ შკუაზე არ გაივლის. უბრალოდ განსხვავებულის მოსმენას ვერ იტანთ. ამის მაგალითია დღევანდელი გადაცემის ფიგურანტი მარი ნაკანი, რომელიც დაბლოკეთ სოციალურ ქსელში და არც გადაცემაში მოხვედით მასთან სასაუბროთ. ლიბერალობის არსიც ხომ ამაშია, მოისმინო საპირისპირო აზრი და ტოლერანტული იყო მის მიმართ, თორემ თმის მწვანე შეღება, ცხვირის გახვრება, დიქსონის მიქსებზე ზიგზიგი და მხოლოდ ამ ფასადში ჩაკეტვა, ნამდვილ ლიბერალიზმისგან ისევე შორსაა და ისეთივე თვალთმაქცობაა, როგორც ღიპიანი ქართველების ქართველობაზე ფიცი მეორე დღეს რომ ქალზე და ბავშვზე აწევენ ხელს და ჩოხის კალთა დაკაპიწებულები გაუგონარ სისასტიკეებს ჩადიან. მე ვფიქრობ, მხოლოდ ძლიერ და მართალ ადამიანს შეუძლია იყოს გულწრფელი და პირდაპირი. კლავიატურას ამოფარებულები კი სოციალურ ქსელში რომ ანთხევთ გესლს, მხოლოდ თამაშობს, შინაარსისგან გამოცილს, უაზროს და ინფანტილურს. თანამედროვე სამყაროში ძალადობის მრავალგვარი გამოვლინება არსებობს. ტექნოლოგიების განვითარებამ კი ახალი კიბერძალადობა წარმოქმნა. ვირტუალურ სივრცეში ხომ გაცილებით მარტივია ადამიანის გაკრიტიკება, ნეგატიური კომენტარის გაკეთება თუ დაცინვა. კიბერბულინგის მსხვერპლი შეიძლება ნებისმიერი ჩვენგანი აღმოჩნდეს. კიბერბულინგს გამოხატვის სხვადასხვა ფორმა და ტაქტიკა აქვს. უხერხულობის შემქმნელი შინაარსის გავრცელება, სიძულვილის ენის შემცველი, დამცინავი შინაარსის გავრცელება, მუქარა, თვითმკვლელობისკენ წაქეზება, შეცდომაში შეყვანა, სექსტინგი, სექსუალური ხასიათის პოსტის ან შიშველი ფოტოს გავრცელება, დოქსინგი, პირადი მონაცემების გავრცელება, კიბერადევნება. კიბერბულინგის ერთ-ერთი ყველაზე მარტივი ფორმაა ყალბი ეკაუნთების, ეგრეთ წოდებული ტროლების გამოყენება, რომლის მეშვეობითაც ბულერი ანონიმური რჩება. ამიტომ მსხვერპლის დაბულინგება გაცილებით მარტივია. ტროლებისა და ფეიქ პროფილების თავდასხმის ერთ-ერთი მსხვერპლი 2014 წელს ფინელი ჟურნალისტი ჯესიკა არო გახდა. ის ელექტრონული პოსტის ასობით წერილს, სატელეფონო მუქარასა და შეტყობინებას იღებდა. ჟურნალისტის მადისკრედიტირებელი მეილები ეგზავნებოდა ქვეყნის ხელისუფლების წარმომადგენლებს, პოლიტიკოსებს, ფინურ მედიასა და კოლეგებს სამსახურში. ამ შემთხვევაში საქმე სასამართლომდეც კი მივიდა და 2018 წლის ოქტომბერში ფინეთის სასამართლომ ჯესიკა აროზე ონლაინ თავდასხმისთვის ტროლები გაასამართლა. თუმცა საქმე ყოველთვის ასე კარგად არ სრულდება. ონლაინ ძალადობას განსაკუთრებით მძიმედ მოზარდები იტანენ. 2018 წლის 15 აგვისტოს ოზურგეთში 15 წლის გოგომ თავი მოიკლა. მიზეზი სწორედ კიბერძალადობა იყო. 22 წლის ბიჭი მას გარკვეული დროის მანძილზე ფოტოების გამოქვეყნებით ემუქრებოდა, რასაც გოგომ ვეღარ გაუძლო. როგორც კვლევები აჩვენებს, კიბერბულინგის შედეგად თავის მოკვლის ალბათობა 1.9-ჯერ მეტია. კიბერბულინგის სამიზნეები ხშირად ცნობილი ადამიანები ხდებიან. ერთ-ერთი პოპულარული ბოიბენდის One Direction-ის ყოფილი წევრი ზეინ მალიკი მისი წარმომავლობის გამო არაერთხელ გამხდარა კიბერბულინგის მსხვერპლი. საქმე იქამდეც კი მივიდა, რომ ის ტერორისტადაც შერაცხეს. ჩემზე რაც გინდათ ის თქვით, მაგრამ როდესაც ეს ჩემს ახლობელ ადამიანებს ანერვიულებს, განსაკუთრებით დედაჩემს, ეს უკვე დიდი პრობლემაა.
მომღერალი ოლი ალექსანდერი კი ლაივ გამოსვლების შემდეგ დიდი ხნის განმავლობაში საერთოდ არ შედის სოციალურ ქსელში, რადგან უამრავ შეურაცხმყოფილ წერილს იღებს. ვერ ხვდები რატომ წერენ, ოლი ალექსანდერი საერთოდ ვერ მღერის. ოლი მახინჯია, ეს ხომ ძალიან მტკივნეულია. მსახიობი თამერა მორი, ბევრჯერ გამხდარა კიბერბულინგის მსხვერპლი. ბოლო პერიოდში კი მისი თეთრ კანიანთან ქორწინების გამო ნამდვილი აფეთქება მოხდა. ამ ხელა სიძულვილი არასოდეს მიგუძნია, თქვა მან. თეთრი კაცის მეძავი. ადრე $300 ღირდა, ახლა კი უფასოდ აძლევენ. სწორედ მსგავსი ფრაზები იწერებოდა მსახიობის შესახებ სოციალურ მედიაში. ბევრისთვის საყვარელ მომღერალს ადელს ხშირად აკრიტიკებდნენ წონის გამო. თუმცა კიბერბულინგის სულ სხვა, ბევრად უარესი ეტაპი 2013 წელს დაიწყო, როდესაც მას ვაჟიშვილი შეეძინა. მომღერალს უწერდნენ, რომ მისი შვილი იყო მსუქანი, უნარ შეზღუდული და ჯობდა მოეკლა ის. როდესაც კომპიუტერთან მსხდებით და კომენტარების წერას ვიწყებთ, დავფიქრდეთ და გავითვალისწინოთ, რომ სხვისთვის გულის ტკენით ჩვენი პრობლემები არ მოგვარდება. ბულინგი დანაშაულია. თემაზე სასაუბროდ ვიწვევს სტუმრებს: მარი ნაკანი, ფოტოგრაფი, ნინა ჯანდიერი, სოციალური მედია მენეჯერი, გიორგი ნაზღაიძე, მოდელი და ტელეწამყვანი, მარიამ კვაშილავა, გლამ ფაქტორის დამფუძნებელი, ხელოვნებათმცოდნე ფემინისტი, ნუკი კოშკელიშვილი, მოდელი და ტელეწამყვანი, ალექსანდრა პაიჭაძე, მოდელი, ანანია გაჩეჩილაძე, აი-ისას დამფუძნებელი. მოგესალმებით ყველას და სანამ გავხსნით დღევანდელი გადაცემას და ჩვენ თემას, რაც არის სოციალურ ქსელში დაგროვილი აგრესია და ეს თავდასხმები, მოდი ვნახოთ ფოტო, რომ უფრო კონკრეტულად წარიმართოს ჩვენი საუბარი და შემდეგ დავიწყოთ. მოდი, აი ჩემი პირველი კითხვა გასაგებია და ყველას გინახავთ უბრალოდ მაყურებელმა კიდევ ერთხელ ნახოს. ვინც არ არის ამ ასე ვთქვათ ფოტოსესიის უშუალო ფიგურანტი, მე ვეკითხები აი გიორგის, ანანია, ასეთი და ნუკი. პირველი თქვენი შთაბეჭდილება და რეაქცია რა იქნება და რა არის, როცა ხედავთ ამ ფოტოს? ნუ ეხა ისეთ ჯანმრთელი ქალის ფოტო არა. დადებითი. გლეხურა თუ რაღაცნაირი ქართულ ფოტოს, ჯანმრთელი ქალის დადებითი ხო? დადებითი რეაქცია. მე რომ არ მოგატყუო თავიდან, ვიდრე საერთოდ გავიგებდი რომ ეს მარინა კანი და ალექსანდრა პაიჭაძე, მე მეგონა რომ ეს იყო რაღაცა ძველი იტალიური ფილმის კადრი, სადაც არის ვიღაც, არ ვიცი, მონიკა ბელუჩი ან შეიძლება, აი რაღაცა ძალიან ლამაზია. აი ძალიან ლამაზი და ჩემთვის ლამაზია. პირველი საბეჭდება ეს არის, ანანი. იწვევს ეგრევე ესთეტიურ ტკბობას და თან რაც მნიშვნელოვანი არის, რომ მხატვრული ღირებულება მეტი აქვს, ვიდრე აქცენტი აი ამ სიშიშვლეზე, ეგრეთ წოდებულ ნუდითიზე. ხო, მაგრამ მოდი ახლა უნდა დავამატო, ჯანმრთელი ნიშნავს ლამაზ, ანუ კაცის გადმოსახედი ვთქვით, რომ იგივეს ვიძახი მეც ახლა. ლამაზი ქალის სხეული, ლამაზი კადრი. ნამდვილად, მოდი ვნახოთ რა მოყვა რეალურად ამ ფოტოს, რა კომენტარები სოციალურ ქსელში. ინკვიზიციაო, კაცო, ნეტო მართლა გონია ამას თავი? პროგრესის და ნამდვილი ხელოვნების მედროშე ესა. ქალის სხეულის ობიექტივიზაცია და ამის წახალისება ქართულ მედიაში რატომ უნდა იყოს ნორმალური? ანუ სერიოზულად მოდელი ძალიან ჩვეულებრივად ზის და არანაირი რეაქცია აქვს. ვერც კი აზრებს, რომ გამოიწვია უარყოფითი რეაქცია ჯგუფში. ვარდისფერი სათვალეებით უყურებს მიზოგინურ რეალობას. პატრიარქატი მისთვის ნორმად არის ქცეული. ძალიან ჩაწყობილი პიარია ეს ყველაფერი. ტეხავს მართლაც ამის საშუალება რომ აქვთ ხალხს. მით უმეტეს ქალის თავისუფლებისთვის ბრძოლის და თანადგომის სახელით. ესე იგი ტვინი მოტყეს. ნაკანს რამდენი ბეკეკა მიმდევარი ყოლია? იმიტომ რომ ქალის ძუძუებამდე და ტრაკამდე დაყვანა არის ჩვენი დამცირების, სტერეოტიპიზაციის მცდელობა, ქალის სხეულის სექსუალიზირება, აქტიურად გამოყენება კაპიტალისტური ეკონომიკის კვლავ წარმოებაში. მარი, მოდი, პირველი, რადგან შენ ხარ მთავარი ფიგურანტი ამ ფოტოს ავტორი, მე როგორი კითხვა მაქვს ვიცი შენთან, ეს არ იქნებოდა შენთვის პირველი ფოტო, ხო მართალია, მსგავსი შინაარსის. შენ თვითონ რა კონცეფციას დებ, როდესაც ასეთ ფოტოს იღებ? შეიძლება არც არანაირი კონცეფცია არ კონდეს და უბრალოდ რაღაცნაირად ესთეტიკურად ლამაზ ფოტოს იღებ, მაგრამ შეიძლება რაღაც ჩემთვის მე გეტყვი, სანამ პასუხს გაცემ ჩემას, რომ მგონია, რომ აი ესეთი გამოხატვა და სითამამე ქალისთვის და ამ სექსუალობის, ასე ვთქვათ, გამომზეურება შეიძლება იყოს პირიქით გამაძლიერებელი კომპონენტი ჩვენ რეალობაში, როცა ქალები რაღაცნაირად შენიღბულები და აი ესეთი წარსულის მქონეები ვართ, ხო, რომ არ შეიძლება რომ გამოჩნდე. აი შენ რა კონცეფციას დებ შენ ფოტოებში და კონკრეტულად ამ ფოტოში? კონკრეტულად ამ ფოტოში და არა მარტო ამაში. მე მყავს ძალიან ბევრი ადამიანი გადაღებული სწორედ ამ ჟანრში.
მე გამოვხატავ ადამიანის სილამაზეს, სიძლიერეს და თავისუფლებას. კი ბატონო. მარიამ, შენ ხარ ფემინისტი და ქალის უფლებებში კარგად ერკვევი. მოდი მითხარი, რა რაციონალური მარცვალი დევს იმ კრიტიკაში, რაც მოყვა ამ ფოტოს და რატომ არ შეიძლება აი ქალის ობიექტივაციაზეა ლაპარაკი და გასაგნებაზე? რას გულისხმობს ეს და რატო არ შეიძლება თანამედროვე რეალობაში, როცა ქალები მოწყვლადი ფენაა, ამგვარი ფოტოების აქცენტირება? შენი აზრით? ზოგადად ხელოვნებაცოდნეობაში არსებობს ესეთი იდეა, რომელიც ეხება დომინანტ კაცის მზერას, რაც ნიშნავს, რომ კულტურამ დღემდე ჩვენამდე მოიტანა ძალიან ბევრი ქალის შიშველი სხეული, რომელიც სამწუხაროდ იყო თეთრი დასავლი კაცების მიერ აღწერილი, გადაღებული, დახატული თუ გამოთვლილი, რის გამოც დიდი პროტესტი მოდის ფემინისტების მიერ ზოგადად შიშველი სხეულის ამ ფორმით გამოხატვაზე, რაც ეხება ზოგადად შიშველი სხეულს, რომელიც არის რაღაც პოზაში, თითქოს იწვევს მაყურებელს იმისთვის, რომ მოხდეს ამის სექსუალიზება. თუმცა აქ მთავარი საკითხი ჩემთვის არის, აქ მთავარი საკითხი არის ის ბულინგი, რომელიც ამ საკითხმა გამოიწვია. მოდი ბულინგზე სანამ გადავთ, აუცილებლად დავსვამ ამ კითხვას. მე კიდევ ერთხელ რო ვთქვათ მაყურებლისთვის. ანუ აქ საუბარია, რომ როდესაც ისტორიულად დომინანტი კაცები, ასე ვთქვათ, წარმართავდნენ ყველა ბიზნესს, მათ შორის ფოტოგრაფიაშიც იყვნენ დომინირებდნენ, ხო? მათი თვალით დანახული რეალობა ხომ არ არის ეს, ხო? მაგრამ დღეს სხვა მაგალითი, იმიტომ რომ ფოტოგრაფია არის ქალი ამ შემთხვევაში, მთავარი ობიექტი ფოტოსი არ არის, ასე ვთქვათ, შიშველი ქალი, ეს არის თლიანი კომპოზიცია, რომელიც არის საკმაოდ ესთეტიურად ლამაზი კომპოზიცია. ჯერ ეს ერთი არტისტებს მთელი საუკუნეების განმავლობაში ჰქონდათ თავიანთი თუნდაც ეპატაჟური საქციელის უფლება და ამაში არანაირი პრობლემა არ არსებობს. ასევე არანაირი პრობლემა არ არსებობს და ჩვენ ვერ მივცემ ჩვენ თავს უფლებას ნებისმიერ ადამიანს დაუწესოთ წესები, როგორ გამოხატავს. შეიძლება მარის ამ შემთხვევაში გენდერის სხვადასხვა მიმართულებებზე და ამ სიღრმეზე არ შესულა, იმიტომ რომ ის ფიქრობდა ნიუდზე და ნიუდ ფოტოგრაფიაზე, რომელიც შიშველ ფოტოგრაფიაზე, რომელიც არის ნიუდ ქვია ჟანრს, რომელიც ამ შემთხვევაში ეს ფოტო მიეკუთვნება ამ ჟანრის ფოტოგრაფიას, რადგან შიგნით არის შიშველი სხეული, თუმცა მე თვითონაც მიმიღია მონაწილეობა მარის ამ გადაღებებში, რომელიც ფოტოებით შეიძლება მარიმ აბსოლუტურად ჩემი სურვილისამებრ არ გაასაჯაროვა. ამ შემთხვევაში მოდელმაც იცოდა, რომ ამ ფოტოებს ასაჯაროებდა, სადაც არანაირი ასე ვთქვათ, ობიექტიფიკაცია იქნება. ეს არის ფოტო პროექტი, რომელიც მან გამოსცა. პრობლემა შეიქმნა მის სათაურზე, რომელიც მან თვითონაც აშალა აღწერაში, რომელიც მან თვითონაც აშალა ხუწუთში, ამიტომ ესეც არ უნდა ყოფილიყო. მოდი მაყურებელს ვუთხრათ, რომ აღწერაში იყო, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ქალის სხეულის რომელი ნაწილი მოგწონთ, აი ესეთი კითხვა იყო, ხო? უბრალოდ მან ვიზუალური კუთხით აღწერს. უკანალი თუ წელი თუ ასე შემდეგ, ხო? აი ამას მოყვა რეაქცია, ხო მართალია? მაგრამ ვიწრო წელი, ვიწრო ზოგს თვალი უყვარს. უფრო ესთეტიკაზე დაყრდნობილი ფოტო შესაბამისად ის აღწერს ზუსტად ამ ვიზუალურ ელემენტებს. აი, რა მინდა რომ გკითხო, ნახე, შენ თვითონ ახსენე, რომ დომინანტი კაცების გადაღებული აღარ არის ეს ფოტო, ხო? ქალის გადაღებულია, მაგრამ ნახე, ბევრმა რა შეიძლება გკითხოს და ბევრმა რატო გაუჩნდა პროტესტი, რომ ეს ისევ იმ დომინანტი კაცების მიერ ნაკარნახევი სტანდარტებით ხო არ არის გადაღებული, ისევ კაცისთვის ხო არ არის ეს ფოტო გადაღებული? შეიძლება, მაგრამ ეს ისევ კაცისთვის ჯერ ეს ერთი ამას ვერ ვიტყვით, ეს თვითონ მარიმიცისთვის ვისთვის არის ეს ფოტო გადაღებული, თუმცა ჩემთვის აღქმა, როგორც მაყურებლისთვის არ იყო, რომ ეს ფოტო არის კაცისთვის გადაღებული. ჩემთვის ეს არის ორი ქალის თავისუფალი მომენტი. გიორგი, ეს ფოტო კაცისთვის არის გადაღებული? არა, ეს მე ვფიქრობ, რომ ეს არის ლამაზი სხეულის ჩვენება ლამაზ კადრში. ხა მე არა ვარ ფოტოგრაფი, მაგრამ ჩემი დაანახვით ესე არის ლამაზი სხეული, ქალი, რომელიც ან არის პროფესიით მოდელი და ამის მიხედვით არის კადრიც აღებული და ეს არის როგორც ნუ კი თქვა რომ ეს არის რაღაც იტალიას ახსენებს და რაღაც ასე შემდეგ მე ჩემი გადმოსახედიდან ეს. მე შენ დაგიბრუნდები, ჯერ მინდა რომ ნინას ვკითხო. შენ ხარ ადმინი ჯგუფის და იცი ინსტაგრამზეც და იცი რა აგრესია წამოვიდა. მოდი შენ გითხარი, რაზე წამოვიდა ზუსტად აი კონკრეტულად აგრესია და შენი რეაქცია როგორი იყო? ფემინისტებისგან წამოვიდა, შემდეგ იყო ეს წაქეზებული კომენტარები. და ნუ უწმაწორი სიტყვები იყო, ცენზურა არ იყო საერთოდ დაცული და ეგრევე დაბლოკეა. ხო, მე რა ინტერესებს ფორმა, ანუ აი ბულინგის თუ როგორც გინდა დავარგე, ფორმა რა იყო, ანუ
რომ ეს მოდი სანამ მაგას იტყვი შენ თვითონ იყავი ხშირად შენ რაც გამოჩდი იმის მერე გაგიხდია კიდევაც გამომზეურებულ ხარ კიდევაც ჩაგიხდია კიდევაც კი იცი რა აი ერთ-ერთი მაგალითად თემასთან ახლოს რო ვიყოთ იყო ადრე იკა პირველმა გადამიღო ესეთი ფოტო გადაღება იყო სადაც თლიანად შიშველი ვარ და მხოლოდ წინ მიფარებული მაქვს ისე რატომ მიიფარე ჩემივე საცვალი იცი რა რაღაცა უნდა დატოვო ხო იცი რაღაცა 99%-ით უნდა 100 ამო ადამიანს ის 1% და მაშინ იყო ძალიან ტელევიზიით იყო ეს მე ეს გაშუქება რუსთავი 2-ზე პროფილში და ამას მოყვა ძალიან დიდი აგრესია იმიტომ ვიძახდი ეთერს გარსევს შეურაცხყოფები ბულინგი თუ როგორც გინდა დავარქოთ ძალიან ბევრი იყო მაგრამ შენ კაცი ხარ მაგრამ შენზეც წამოვიდა აგრესია კი ძალიან ხო და მაგიტო კითხულობ დეტალ ანუ კონკრეტულად ანუ რა მიმართულებით იყო ჩემზე იყო რომ მე ვარ ქართველების შემარცხნელი ნუ კაცი მე არა ვარ არა კაცი ვარ კაცებისგან იყო ბევრი კაცებისგან იყო რომ მე ვერ გავიგე ხო მე პირდაპირ შეურაცხყოფა ვარ აბსოლუტურად აქამდე ვიცოდი რომ ხო არა ზივარ ახლა უსმენ რა არ მესმის იცი გავიგე რომ ფემინისტები მგონია შეიძლება ვცდები ქალბატონები რომლებიც უნდა იცავდნენ ქალის უფლებებს კი ორი ქალი იკრიბება და იღებს ძალიან ესთეთიურად ლამაზ ფოტოსესიას რომელიც ჩემ თვალში ხა აქ მიზუმებული იყო მაგრამ ჩემ თვალში სულაც არ იყო აქცენტი გაკეთებული სხეულზე იქ იყო ზოგადად აი ეს სურათი კომპოზიცია ლამაზი სხეული და აი ორი ქალი ეს ხო იყო კაცი ფოტოგრაფი და ქალი მოდელი რომელიც აი კაცმა აიძულა და შენ გამოდიხარ და იძახი რომ ესე ცუდია ან მაშინ არ მესმის მაშინ თუ მოიცადე მაშინ სხვა კითხვა მაქვს თუ ჩვენ ვიძახით რომ მაინდამაინც ყველამ უნდა ვაჩვენოთ სტრია დაწელილი ზუზუები და ის კარგია აი შენ ხო გაქვს ეს გამოცდილება შენ თვითონ მოდი მაშინ შენზე მითხარი ნუ აი შენ ხო იყავი ბულინგის და თავდასხმების მსხვერპლი როცა გამოდი შენი აი სამშობიაროდან ვიდეო იქ მერე სტრიებიანი და ცელულიტიანი ფოტო და ასე შემდეგ აი ბევრი რაღაც შენი ასე ვთქვათ ფოტო გახდა თავდასხმის ადრესატი კი გახდა მაგრამ იცი რა არ მოგატყუებ და გეტყვი ერთ რაღაცას სანამ გამიჩნდებოდა სტრიები და მეწელებოდა ყველაფერი რაც უკვე აღნიშნე ბევრად უფრო დიდი აგრესია მოდიოდა ჩემზე იმიტომ რომ საკმაოდ მკვრივიც ვიყავი და კარგ ფორმაში ვიყავი აი როცა ყველაფერი ჩამოიწელა და გაიწელა და გადაიწელა ხო შევეცოდე მარიამ აი შენ ახსენე ჩვენ წინა საუბრებში რომ ფეიქ ფემინიზმი ასეთი რამ მოდი ვთქვათ რომ რას გულისხმობს ეს ფეიქ ფემინიზმი რა იყო აი ამ თავდასხმაში და ამ აგრესიაში სიყალბე ზოგადად ამ ისტორიის მთავარი ნარატივი არის ფოტოს სათაური, რადგან მარის აქამდე ბევრჯერ გადაუღია ნიუდ ფოტოგრაფი და საკმაოდ პოპულარობით სარგებლობს და ყველას ძალიან მოწონს მისი ფოტოები და ყველა ძალიან პირიქით გვერდში უდგას. უბრალოდ ამ ისტორიის მთავარი იდეა არის, რომ ამ ფოტოს სკრინშოტები, ასე ვთქვათ, ამ დასახელების სკრინშოტები, ამ Instagram პოსტის გაზიარდა ჯგუფში, რომლის მთავარი მიზანიც არის ქალების თანადგომა გვერდში დადგომა და ასე ვთქვათ სხვადასხვა სექსუალური შინაარსის რჩევების გაზიარება ერთმანეთზე ანონიმურად იქნება თუ ასე რა მიზანით საკმაოდ კარგია მაგრამ ყველაზე უცნაური არის ამ ისტორიაში ის რომ ამ ჯგუფის ადმინი რატომღაც თავის თავს აძლევს უფლებას რომ აბსოლუტურად გავიდეს ჯგუფის საკუთარივე დაწესებული წესებიდან გამოაშკარაოს უკვე წაშლილი ასე ვთქვათ სათაურის ფოტო და მოუწოდოს მისი ჯგუფის წევრებს რომ ეს ადამიანი უნდა გავუშვათ ხელოვნებიდან. ესეთ ადამიანებს ჩვენ აღარ ვიმსახურებთ ხელოვნებას და უნდა უტვინო ვითომ ხელოვანი, მოდი დავცინოთ და მოუწოდებს ამდენ გოგოს რომ მოდი დავცინოთ. კონკრეტულად პირადად შენზე ხო არ არის ამბავი, ანუ ფოტო იყო მიზეზი და ამბავი შენზე აქ აწყობილი თავიდან ბოლომდე. ფოტო იყო პერსონალურად შენზე ხო არ არის, ძალიან პერსონალურად. აი ეს ტექსტი. აი ეს ახლა ყველაფერს აქვს. ეს უნდა ჩაგიწე ზოგს ფეტიში აქვს ფეხზე, მაგრამ ფეხის თითებზე კიდე. მე როგორც შემომქმედი ადამიანი ვარ ემოციური და ჩემს ნამუშევრების ქვეშ რა თქმა უნდა იმ ემოციაში ვარ და იმ გულახდილობაში რასაც იმ წუთას გრძნობ და მე მინდა პირადად რომ თავისუფალი ვიყო ამაში და ჩემი თავის გამოხატვაში იმ დროს როცა ეს დავწერე ზუსტად მალევე ზუსტად 5 წუთში გადავიაზრე რომ შეიძლებოდა ეს გამოხატულება ყოფილიყო ოდნავ უხერხული და ეგრევე წავშალე. გულისხმობ კომენტარს რაც დაუწერე, ხო? ხოლო კომენტარს ფოტოს დღემდე დევს. რომ ქალის ნაწილები. კომენტარი რომ ნაწილებზე იყო, მოდით გავშალოთ ეს თემა უფრო თავისუფლად, მივხვდი რომ შეიძლება უხერხული ყოფილიყო და რა თქმა უნდა ეგრევე წავშალე და ამის მერე ამ ადამიანების ჩემი გამასხარავების ფორმა იყო რადიკალურად მიუღებელი.
იმიტომ რომ მე წავშალე ეს ყველაფერი. და მათ მაინც აიტაცეს და ნახეთ რა შეასაქმე. მოვიდნენ დამელაპარაკრონ, მომწერონ, დამირეკონ და თუ ისინი მართლა ფემინისტები არიან და არა ფსევდოფემინისტები, მაშინ გამოვიდნენ ხაზზე და ისე ამიხსნან და მათი მოკავშირე გავხდები. და შემზად ხარ რომ მიმღებლობა გაქვს. მე მათ ვეპატიჟებ. თუ შეიძლება დავამთავრებ. მე მათ ვეპატიჟები ჩემთან ლაივში ღია საუბრებზე. თუ გინდათ ჩემთან სახლში ყავაზე. ჩვენ და აღნიშნოთ რომ არც ერთი მათგანი ჩვენ მოვიწვიეთ გადაცემაში და არის სურვეს მოსვლა. მოდი მე აქვე მინდა ვთქვა სანამ კიდე გინდა რომ და ხო არ დამიმთავრებია უფლებას მომცემთ, იმიტომ რომ იმ ჯგუფში დაბლოკილი ვიყავი, თავიდანვე როცა მინდოდა რომ ადმინისტრის მიმეწერა რომ რა ხდება ესე რატო სამასხარაოდ გამიმეტეთ და დაბლოკილი ვარ და ნუ რა გავაკეთო სხვა ადამიანს ახლა არ დავასახელებ იქვე ჯგუფის წევრს მივწერე რომ მე მეთქი დაუცველად გრძნობ თავს ამის გამო და მე ხო წავშალე ტექსტი და მე თვითონაც მეუხერხულა და მოდით რა ნუ დავცინებთ ერთმანეთს არ წაშალეს პოსტი არ მომცეს საშუალება ჩემი ნამუშევარი დავიცვა და მითხრეს პირდაპირ რომ მიდი გაასაჯაროვეო ავდექი რადგან უფლება ვიკითხე და ჩემს გვერდზე დავწერე მოსაზრება რა მინდა ეხლა რო გთხოვოთ აი ამდენი დღის მერე რაც მე ემოციებში ვარ მე ვაცხადებ ტოტალურ კაპიტულირებას ანუ შეირიგება, მიტევება, მოკავშირეობა, ჩვენ ცხოვრობთ დემოკრატიულ ქვეყანაში, სადაც ჩვენ გვინდა რომ იყოს სიტყვის თავისუფლება და ადამიანის შემომქმედის საკუთარი თავის გამოხატვა არ უნდა იყოს ერთმანეთის მიმართ დაგმობილი. მე ესე ვფიქრობ, თუ გვინდა რომ კარგ ქვეყანაში გავაძლიეროთ ერთმანეთი, მე ძალიან ბევრი წლის წინ, 8 წლის წინ მქონდა გაეროს კეთილინების ელჩი ვიყავი და მქონდა პროექტი საკმაოდ გახმაურებული ნაადრევ ქორწინებაზე. ეს რას ნიშნავს, რომ მეც ეკოფემინისტი ვარ, მეც მინდა რომ ჩვენი ქვეყანა წინ წავიდეს. მე დავაარსებ ფოტოსკოლა, სადაც ძალიან ბევრი სტუდენტი დასაქმებულია დღეს, მადლობლები არიან წინ ქაჩავ მე ადამიანებს. მე ძალიან მიყვარს ადამიანები ზოგადად და მომხრება რომ განათლებით, მხოლოდ პატივისცემით და ურთიერთსიყვარულით ეს ქვეყანა წინ წავიდეს და დღემდე გეუბნებით მზად ვარ მოკავშირეობაზე, ტოლერანტულობაზე და ჩემი მთავარი სათქმელი არის ის, რომ მოდით მეგობრებო, ერთმანეთს ნუ დავცინებთ, პატივი ვცეთ. სწორად ამის გამო მე გავხსენი კიდევაც თავისუფალი სივრცე ჯგუფი, რომელშიც 4 დღეში 21,000 ადამიანი გაწევრიანდა და ძალიან მადლობელი ვარ აი ასეთი უკავშირით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქართველი ემიგრანტია, სადაც ისინი გამოხატავენ კინო, მუსიკა, იქნება ფილოსოფია, ფსიქოლოგია, ყველანაირი აზრი, ლინკი და თავისუფლები ვართ ერთმანეთი, ვეფერებით გვიყვარს და გაწევრიანდნენ ეს ქალბატონებიც, მათ ჯგუფშიც წარმატებას უსურვებ, თუ დამაბრუნებენ ძალიან ბედნიერი ვიქნები. მართლა, გინდა დაბრუნება. რატო უნდა მინდოდეს მე აგრესია? რა საყვარელი რატო არ არის მომენტი რომ არ გადარდებს ეს საკითხი? არა, ვერ მივხვდი მართლა რა მოხდა. რატო იმით ავადარდება მარისა კოპერა პირადად რომ მოდიოდა მე შეჭებდა პირადად რო ხო მაგრამ უყურეთ მარე ხა შენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ხარ ცნობადის სახე ხო საზოგადოება გიცნობს ხო როგორც ფოტოგრაფი როგორც ადრეს რეალიტის მონაწილე და ანუ შენ წესით მზად უნდა იყო იმისათვის რომ ყოველთვის ეს აგრესია აი მე ეს ნუ ყველა ნუ აი ვინც ვარ საჯაროდ რომ ეს აგრესია იყო არის და იქნება მე გასათი რამე მეწერა რომ პლუსები დამიწერეთ ვის გინდათ რომ ალექსანდრა შემოტრიალდეს იმიტომ შემოტრიალებული ფოტოც მაქვს მაგრამ ეს ყველაფერი იყო იცით როგორი ძალიან მსუბუქი აი ფლირტის დონეზე რაღაცას რომ გაიხუმრებ და ცოტათი რომ ისე ხარ აცეტებულ ხასიათზე ხელოვანი ვარ და ვიფიქრე რომ რაღაც აი არ შეყის მაინც ვერ გავიგე 21 საუკუნე არასწორი რა არის როდესაც სოციალური ქსელის იგით არის Google-ი სადაც შეგიძლია ნებისმიერ დროს ჩაწერო და შიშველი ნებისმიერი სხეული თან ალექსანდრას უკრება მქონდა მე უნდა ვთქვა ასეთი რაღაც რომ მე თვითონ რა შეიძლება არ მომწონდეს თანამედროვე ფემინიზმის არის ის რომ თითქოს რაღაცა რადიკალურობას რაში ვხედავ ერთის მხრივ ვამბობთ რომ ქალმა თავის სექსუალობა უნდა გამოხატოს და ეს არის თავისუფლება, მაგრამ მეორეს მხრივ იქვე ამისთვის ვაკრიტიკებ და ვამუნათებთ, ხო? აი ესეთ სტერეოტიპია, რომ ან უნდა იყოს თანამედროვე ემანსიპირებული ქალი, ცალსახად ინტელექტუალური და მხოლოდ ინტელექტუალური, ან ესე ვთქვათ, წარსულში არსებული სექსუალური ქალი. ანუ ეს რომ ერთად შეიძლება იყოს, თან ინტელექტუალური იყო, თან სექსუალური და შეგეძლო შენი სექსუალობის ღიად გამოხატვა. ასევე შენი ნააზრევის ღიად გამოხატვა, აი ეს უნდა გავიაზროთ, რომ ეს ორივე ერთმანეთს არ უშლის, ერთმანეთს არ გამოვიდეს. აი ასეთი კითხვა ძალიან მარტივი, როდესაც მაპატია ალექსანდრე გავჩუმდები ახლა. როდესაც მაგალითად მუშაობ ტელევიზიაში, არსებობს რაღაცა ნორმები, რაღაცა ფარგლები, უნდა გაუფრთხილდე ამას ვერ იტყვი, ამას ვერ გააკეთებ. როდესაც ეს არის შენი სოციალური ქსელი და რამდენადაც მე ვიცი, მარის ძირითადად არის თავიდან ბოლომდე მიძღვნილი ხელოვნებაზე და ფოტოებზე და ასე შემდეგ. დაწერა ამ ფოტოს მონაწილემ მისცა უფლება რომ ეს დაეწერა
რამე არსებობს ორგანიზაცია, რომელიც გვიკონტროლებს რასაც წერთ? არა, ჩვენი გამოხატვის თავისუფლება და სიტყვის თავისუფლება კონსტიტუციურად დაცულია. ეს ასეა. თუმცა სხვა რამე იმას არ მოეწონა. აქ არის სტანდარტი როგორ შეიძლება. ფემინის ქალებს ხანდახან საქმე რო არ აქვს, მეორე ფორმით უნდა რაღაც იაქტიო. არა, გიორგი, ფემინიზმზე არა მოგარია, მე რომ მხოლოდ ასე მოდი სანდრა არის თავარი ფიგურა. მოდი სანდრას ვკითხოთ, იმიტომ რომ სანდრა ეს ფოტოსესია შენთვის არ იყო პირველი, რა თქმა უნდა. ასეთი ფოტოები არ იყო პირველი. შესაბამისად, მე იცი რა კითხვა, მაგრამ შენთვის ეს ხომ არ არის პიარის საშუალებაც, თუნდაც სკანდალზე აგებული, რატომაც არა. აი ასე რომ შეხედო, არ გიფიქრია ამაზე. კი, სკანდალი აგორ და იყოს, კი ბატონო, ჰაიპია და ვიყოს სულეთერში ვიყოთ და ვისაუბროთ და ჩვენი სათქმელი ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ არასწორი არაფერი არ გვიქვამს. მართლა დედასპიცა ვარ ეხლა, კი ვიცნობ, რამდენი წელი ნახე რა ქალი. ეს ქალი უნდა გამოაჩინო, აბა ამათ უნდა აი ესეთი ჩააცვან ამ ქალს. არ არის, აი იმ ფოტოსესიაზე. აი შენ როგორ გაიგე ეს ამბავი? მე როგორ გავიგე და მე ვგიჟდები მარიზე, იმიტომ რომ რამდენიმე პოსტით ადრე, იგივე იმ ფსევდოფემინისტებს რო ენახათ, ჩემი ცალი მკერდით ანუ მოშიშვლებული ფოტო უდევს, სადაც მხოლოდ ჩემ ინტელექტუალურ შესაძლებლობებზე ლაპარაკობს. აი ეგ რატო არ აღნიშნეს? ძალიან მაინტერესებს. აი ეგ არის კოჭი რო არ მოეწონათ, კოჭზე აქცენტი, იმიტომ რომ შეიძლება თვითონ შეიძლება ოდნავ სქელი აქვს და ეს ქვეცნობიერად არ მოსწონს. პირდაპირ შენ ფიქრობ რომ ასე შურის მომენტი იყო? არ ვიცი შური. ანუ რამდენიმე იმდენად რაღაცები ხდება ომები, რომ მე ის გინდა რომ გადმოიტანო და სამწუხაროა რომ იმ ჯგუფმა გადმოიტანა, რომელიც ამ ყველაფერზე ყოველთვის უარს ამბობს და ხან მოშიშვლებული თმიანი იღლით ამაყობენ და ხან მართლა ულიფოთ და მე ყველაფრისთვის მიმღები ვარ და ყველა მომწონს ვიც ესეთი თავისუფალი და ესეთია რა. მე უბრალოდ ერთი გამომხატველი, მაგრამ ნუ მე თუ ვფიქრობ რომ კოჭი მაგრა ასწორებს რა ნუ შემჭამ და ნუ გამომაქვეყნებ რა. კარგი. რეკლამაზე გავდივართ და მალე დაგიბრუნდებით. ბრუნდებით რეკლამიდან და ჩვენ გადაცემის თემა არის აგრესია და ბულინგი სოციალურ ქსელებში. ანანია, შენ თვითონ ხარ წლების წინ არა, ახლო წარსულში ბულინგის ადრესატი იყავი ნამდვილად და მოდი ვთქვათ კიდევ ერთხელ მაყურებს ანანიამ ქართველი, ერთადერთი ქართველი ქალი მეფე, თამარ მეფე დაახატა პრეზერვატივებს. ეს იყო მართლა თამამის აქციელი, ვერ შეედრება მე მგონი მოშიშვლებულ უკანალს. მე ვფიქრობ რომ ძალიან თამამი. შენ ხონდა ის მოლოდინი რაც მიიღე შემდეგ, აი ის აგრესია რაც შენზე წამოვიდა. ყოველთვის იყო რომ ფემინისტურ კონტექსტში გაიაზრებინათ რომ ქალს რომელსაც ვეძახდით მეფეს და ვეძახით ანუ ისტორიამ თამარი შეაფასა როგორც მეფე ქონდა თავისი გენდერული როლი კაცის შესაბამისად რა ანუ დღევანდელობაში რაც არის სტერეოტიპული რომ ქალი სამზარეულოში და ასე შემდეგ მე-12 საუკუნეში მე-13-ის მიჯნაზე თამარმა ეგ დაამსხვრია უმაღლეს იერარქიაში და ძალიან კარგია რომ აქ პრეცედენტის მერე ეგეთ რამეს საერთოდ კითხვის ნიშანი აღარ ჩდება ანუ პრაქტიკულად გასაკეთებელი გაკეთდა. ხა რაც შეეხება პარალელს ამ ამბავსა და აი ისას იმ სკანდალს შორის არის ესეთი ძალიან მარტივი სამხმარებლო ჩვევა და ქცევა რომ რაღაცა როცა არ მოგწონს შეგიძლია გაიარო და არ იყიდო ან არ დაალაიქო და ნუ ამ შემთხვევაში რადგან ფოტოზეა ლაპარაკი და ამ ფოტოს რეიტინგი ჩდება ადამიანები და გაიარო მაგრამ ადამიანები რომლებიც არიან ინფლუენსერები ანუ საჯარო პირები არიან და ჩანან და თავის ასე ვთქვათ მიმდევრები ყავს ხო იმ ადამიანებს მეტი პასუხისმგებლობა ხო არ აქვს მათ შორის შენს არანაირად მე მიმაჩნია რომ უბრალოდ არაეთიკურად შეფასდა მარის პერსონა და უნდა მივხვდარიყვნენ რომ მარი რომელიც ძალიან დიდი კონტრიბუტორი შეიძლება და ყოფილიყო და მაგ ჯგუფში მე ალექსანდრას წარსულში აქტივობით შემიჩნევია როგორ ესე ძალიან უშუალოდ და როგორც რიგითი მომხმარებელი უწერდა სხვა გოგოს და ქალს თავის რჩევას და კომენტარს და ვერსია აფასეს სამწუხაროდ როგორც მეგობრად ძალიან გამიხარდა მარის რეპლიკა წეღან შეერიგებას და ქრისტიანობაზე იმიტომ რომ ეჭვი არ მეპარებოდა მარის ეს რეალისტურია როგორც კი აბსოლუტურად რეალისტურად მიმაჩნია და ჯობდა რომ აი მართლა ეს მეგობრობის და თანამშრომლობის ხიდი გამოედო და თუნდაც ამ ფემინისტური ჯგუფის და მარის თანამშრომლობით ერთი ძალიან კარგი კამპანია ფოტოსესიის სახით გაკეთებულიყო დარწმუნებული რომ მარი მაგაზე უარს კი არ იყო და პირიქით დღემდე თანახმოვარ ანანი ნიჭს და ინტელექტს ჩაანთხევდა ამ ყველაფერში და განვითარდებოდა მოვლენები ძალიან კარგად მაგრამ პრობლემა იმაშია რომ ხა მაყურებლისთვის მინდა რომ კაფია იყოს რას ნიშნავს ობიექტივიზაცია იგი ხვეც გასაგნება ხო გასაგნება გასაგნება მაგრამ დროს რომ საგანი ხარ და შენ ხეულს ყიდიან შენ და გაკადრეს და ეგ არის ტერმინი არის ძალიან მეორე ხარისხოვანი იმიტომ რომ უშუალოდ
უბრალოდ რაც შეეხება ნუდ და ანუ შიშველ ფოტოებს, ბევრად უფრო სხვა თანრიგის პრობლემები გვაქვს. 2 წლის წინ ჩემი დაბადების დღე იყო 15 აგვისტო და ზუსტად მახსოვს რომ კრიმინალური ფაქტი მოხდა 15 წლის არასრულწლოვანმა გოგონამ თავი ჩამოიხრჩა, იმიტომ რომ იყო ბულინგის, მართლა ბულინგის, რაც რეალური ბულინგია, მსხვერპლი ბიჭისგან, რომელსაც ქონდა მის მიმართ რაღაც ძალადობრივი მოთხოვნილებები, გაეგზავნა ეს სურათები არა უკვე მარტო, არამედ თავის მეგობართან ერთად. ხო, რა ლინკს აკეთებ ახლა ამ кейსთან? ამ кейსთან განსხვავება, რეალური პრობლემა ის არის, რომ ახალგაზრდები, თინეიჯერები, ვინც გასაძლიერებლები არიან თავის სექსუალობაში, თავს კი არ უნდა იკლავდნენ, იმიტომ რომ ვიღაცა მართლა ძალიან პატრიარქალური სამყაროს წარმოადგენელი ბიჭები ჩაგრავენ და აჩმორებენ პირდაპირ ვიტყვი. არამედ ის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ეს ჯგუფი აკეთებს მაგ საქმეს, მაგრამ მარის პერსონა და მარის ესეთი როლი და სიმაღლე, ესე ვიტყოდი ყოველგვარი მორდების გარეშე ვერ იყო დანახული. მარისთანაც მაგ რაღაც შენიშვნა, თქვი პარემ. და მე ორივე მხარე ჩემი მეგობარია, იმიტომ რომ რაღაც დარწმუნებული ვარ, რომ ამ სტუდიაშიც ვინც ვარ ჩეკრებილები, უმრავლესობა თავს ფემინისტებად მივიჩნევთ და ძალიან ცუდია, რომ ეს ადამიანი არ არის მოსული, ვინც ამ ჯგუფის წარმომადგენელი იქნება. როგორ ვერ გავიგეცელე? ხუთნი ხართ, მე არა გამოვლე. ამას რომ მარისთან მიმართებაში გადავდივართ, ორი კომპონენტი ქონდა, ხო, ამ კონფლიქტს. ერთი რომ იყო გაგებული არასწორად დაახქმული იმათი მხრიდან და მეორე რომ მარის რეაქცია როგორი იყო. მე მგონია რომ მარის არაფერი არ აქვს აი იმისო რომ ეს ბულინგი თავისთავზე მიიღოს, როცა რაღაცას ვაცხადებთ და შენ მეც ვკითხე ჩემთან მიმართებაში, რამდენად მიგრძნია თავი ცუდად რა. აი ერთ კურსიც კი არ შემშვია არასდროს. ნაზღაიძე ალბათ დამეთანხმება, იმიტომ რომ ეგეთი ტიპია თვითონაც, რომ ბულინგის მიმართ უნდა იყო მზად და მარის უბრალოდ ურჩევ რომ არა ხა მომხდა კურსი ნაზღაიძე, აი მან დამაბულინგა. გააჩნია რომ დარწმუნებული ვარ, რომ პიროვნული სიმაღლე გაგაჩნია რა, იყო მზად ყველა შენი ნაბიჯის პასუხისმგებლობაზე და მოკლედ შემდეგში ეგეთი რამე თუ მოხდება, ბულინგი განიცადო და დარწმუნებული ვარ, რომ ეგრე იქნება. მე მინდა დავამატო ერთი წამი. უმცირესობაში ვარ დღეს. ნაკანს ალექსანდრა პაიჭაძეს ეს ადამიანები უკვე გამოცდილები არიან და ბევრი აქვს გამბილი და ალბათ, მაგრამ იცით რა არის, რეალურად გადავდოთ ცოტა ხანი ეს ჰაიპი და კი, ნამდვილად ძალიან საწყენია და ზუსტად ვიცი რომ იმის და მიუხედავად რომ მარიას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება, მაინც გულზე მოხვდა და იდარდა და ხშირად ფიქრობ რომ რა დავაშავე და მე შენ თავს რაღაცნაირად კენჯნის ასე ვთქვათ სინდისი, მაგრამ არიან ვიღაცა 15 წლის გოგოები, ბიჭები, არ აქვს მნიშვნელობა მწლოვანებას, რომლებიც არ არიან მიჩვეულები ამ ბულინგს და ყოველდღიურად სოციალურ ქსელში და მით უმეტეს აი ჯგუფებში, რომლის წევრიც ხარ და გგონია რომ მათი ნაწილი ხარ, უცბად გიცხადებს ომს. რატო უნდა გაგვიჩნდეს სურვილი რომ დავჩაგროთ ერთმანეთი? კი, გამოვყავოთ აზრი, დავწეროთ არ მომწონს. არა, ნუ შენ რასაც იძახი, ეს არის ბულინგი, მაგრამ შენ რასაც იძახი ახლა რაღაც ცოტა ხნის წინ რომ მაგალითად აი ამ გოგოს რაღაცა შანტაჟით ამ ბიჭმას, ეს არის შანტაჟი. შენ რასაც იძახი, ეს არის არა, ესე გაუგებარი იქნება შენ რასაც მე ბულინგი მაინც მგონია საბოლოო ჯამში, მოდი ვთქვათ ესე ბულინგი ხა სადაც უნდა ჩავთ, ბულინგი არის ის, როდესაც რაღაცა გამიზმუეთ, რაღაცა ჯგუფი უმეტესად ეს ხდება სკოლებში, როდესაც პატრონს ვიღაცა სულს პატარას რაღაცა არა ისეთ შესახებ ადამიანს აბულინგებენ მთელი რაღაცა პერიოდის განმავლობაში, რომ ის რო ეხა ჩვენზე რაღაცა კომენტარებს წერენ, ეს ბულინგი არ არის ხა. როგორ არ არის გიორგი? ბულინგია. გაიჩა როგორი ფსიქიკა. გოგოები, მაგრამ სკოლაში რო გოგოების ჯგუფი არის და რო არ უნდათ რომ მეორე გოგო ათამაშონ თავისთან და რო ეუბნებიან რომ შენ ჩვენთან ვერ ითამაშებ და რო ეგზნობინებენ რომ ის არ იმსახურებს მათ სამეგობროში ყოფნა. შენ ასე იცი იგივე ზუსტად რას გაუკეთეს რომ მეგობრებო, აბსოლუტურად გულახდილობით ყოველი თქვენგანი მიცნობს მე და ხანდახან შეიძლება ჩემი ემოციონალურობა იმდენად გულახდილია, ხალხს არ ჯერო რომ შეიძლება აი ეგეთი პირდაპირ იყოს. ვცდილობდი ყველანაირად რომ პოზიტიურ წილში გადამეყვანა და გადავიყვანე გიორგი და გავხსენი ახალი ჯგუფი, მაგრამ მოვუწოდებ ყველას. თქვენ არავინ არ იცით ჩინაგანი რა ომები გვაქვს ჩვენ ადამიანებს ზოგადად. და თქვენ არავინ არ იცით რა მომენტში რაში შეიძლება მე უცებ გავჭედო და შეიძლება დამეწყოს ამის გამო ან დეპრესია, ან ფსიქოპათია, ან ნევროზი, ან შეიძლება ადამიანმა ბოლოს თავი მოიყვანოს. არა, ხალხო, ეს არ არის. გიორგი, შენ ახლა კრავით როზი ხარ. არა, ვიცი, რასაც იტყვი. 18 წლის განმავლობაში. კრავით როზი ხარ. 18 წელი მანძღავ. გიორგი, არა, შენ რა მაგრამ იტალია და გავიელე. ვიღაცა ვერ გაუძლებს ეგ
არ მხვდება. როგორ მოხდება? კარგი, ვიღაც ადამიანი ერთ სამი ისე თქვა მე. ვიღაც ადამიანი რომელიც მარტო გულზე მოხვედრაზე ხო არის. ერთი წამი ადამიანი რომელიც ისე იგი იმ დონეზე ვერ შედგა თავის ცხოვრებაში რომ ვიღაც ადამიანს არა ეს ჩემი მოსაზრებას მე ხო არ ვეთანხმებოდი მაგრამ გავჩვენდი და დგას და გლანძღავს, გაგინებს, წევლის, ნუ კარგით ხალხო ამაზე როგორ მე ერთ ადამიანს ბოჩოლის თვალებით მიყურებ. შენ ხო აკეთებ ხოლმე, შენ თვითონ არ ქვია რომ იუმორია, მაგრამ შავი იუმორი, კარგი შავი იყოს, მაგრამ აი ბევრისთვის საწყენ ფოტოების რაღაც კარიკატურებისავით აკეთებ, ხო? და ბევრს წყენია კიდევაც და უდარდია. აი ამას როგორ ამართლებ? იცი რა, შენ ბულერი ხარ? არა, შავი იუმორი არის ერთი და ადამიანის და თუ წყინს ადამიანს? წყინს ეხა არა, ნახე მე არ მოუწოდებ არავის რომ ის ადამიანი დავაბულინგო და მე ჩემ სოციალურ გვერდზე რაღაცას დავდებ და შავი იუმორით ამას რაღაცა დავწერან უპასუხა ეს სხვა რაღაცაა მე არავის არ მოუწოდებ იქ რომ მოდი შემოდით იაქტიურე და მე არავის არ მიგინებია დედა მე არავის რა მნიშვნელობა გვყავს ასე გონიათ მათაც რომ ჩვენს გვერდზე დავდეთ რომ არ მოგვეწონა და მე რა აყვა ხალხი არა შეურაცხყოფებია იქ შენ ციცი ახლა არა ზოგჯერ არ არის საჭირო შეურაცხყოფა ნუ შენ გიორგი ბულერია არა მე გიორგის ვიცნობ ძალიან კარგად და ვიცი რომ არ არის შეიძლება იცნობდე მე არა იცი რა არა ვიცი რომ არ არის ბულერი შენ პრომეტი ხარ ყველანი შეიძლება შემთხვევით მე მაგინებთ მაგას ვიძახი აი ეს მიზანად არ გქონდეს დასახული იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ ახლა მეორე მხარე რომელიც ახლა აქ არ იმყოფება არ ვიცი მიზეზით არ მოვიდნენ მათ თავიანთი სიმართლე აქვს და ზუსტად ვიცი რომ ვიღაცას რომ დაელაპარაკებიან ეტყვიან რომ ჩვენ კი არ ვაბულინგებდით ხალხი აყვა უბრალოდ რადიკალ ფემინისტებს აქვს ესეთი ფორმა ადამიანის მიმართ რომლის ქცევაც არ მოეწონებათ უნდა გაატარონ ესეთ რაღაცა ისეთ წნეხში ხო რომ ესე მიეხვედრონ რომ ესეთი გზები არსებობს კარგი. მე მინდა ჩემი გამოცდილებაც გაგიზიაროთ. სანდრა, ნახე, მე მქონდა გვერდი ეგოცენტრული წითელქუდა, როგორ საიდანაც დავიწყე, ასე ვთქვათ, ჩემი საჯარო გამოსვლა და იქ წერდი როგორ წესი ქალების უფლებებზე ბლოგპოსტებს, ძალიან სერიოზულ, სადაც მოყვებოდა თავის განხილვები, თუმცა ამ სტატიებს და ბლოგპოსტებს ურთავდი ჩემივე ფოტოებს, სადაც მეცვა გამომწვევად მოკლე კაბები, ხან წითელქუდას ფორმაში, ხან ასე და ხან ისე. რატო ვაკეთებდი ამას, რომ ჩვენ მგონია რომ პატრიარქალურ სისტემაში ერთხელ სამუდამოდ უნდა დავამარცხოთ ის სტერეოტიპი რომ ქალი ან უნდა იყოს სექსუალურად გამომხატველი ან უნდა იყოს ინტელექტუალი ეს შეიძლება ერთად იყოს კი არ უნდა ეს სტერეოტიპები უნდა დაიმსხვრეს აი აქ ვეთანხმები გიორგის რაღაც ეს ზედმეტი დამტკიცებები დამტკიცებაზე არ არის იმიტომ რომ პატრიარქალურ სამყაროში ცხოვრობს ეს გამოდის 21 საუკუნეში ქალს სჭირდება დამტკიცება ვიღაცის დამტკიცება ძალიან არასწორი ის არის ამერიკაში იმედია ამაზე გაქვთ ინფორმაცია რომ ყოველ დოლარზე იგივე პოზიციაზე ყველა ქალი არიგებს და კაცი ყველა ქალი არა კაი ნახევარი ხო მოდი ესე თქვი არა ყველა ქალი სანამ არ მიიღებს ჩვენი ბრძოლა არ არის დამთავრებული ფემინისტების ბრძოლა არ არის დამთავრებული მაგრამ ამ ფემინისტურ ბრძოლაში მე მაგალითად ავირჩიე ჩემს ჯგუფში სადაც არის 100,000 წევრი და უყურებენ ამ ლაივებს ავირჩიე ბრჭყალებში ქალების ენა რომ მაკიაჟის ენა რაც ძალიან საშინლად შეიძლება ჟღერდეს რომ ქალებს გავესაუბრო რაც არის ნამდვილი პრობლემა. ნამდვილი პრობლემა რა არის რომ დღეს მუზეუმებში ერთი ქალის სოლო გამოფენა არ არის. ნამდვილი პრობლემა რა არის რომ დღეს ერთი მწერალი არ ყავს ქალი რომელიც მე-20 საუკუნემ ჩვენთან მოიტანა. ნამდვილი ამბავი. მთელი მსოფლიოს ისტორიაზე საუბარი. იქნება ქალები არა ოქსფორდში. იქნება ქალები ნაკლებს წერენ და ნაკლებს ხატავენ. არა სხვათა შორის წერდროალები ვერ წერდნენ. იმიტომ რომ ეს უკვე სხვაგან წაგუყვანს ქალების უფლებების თემაზე. მე ხო, მაგრამ ერთი რამე ერთი ბუდი შეხონდა, იმიტომ დამავიწყე მე თქვა. როდესაც ქალების უფლებებზე გაქვთ საუბარი და ყველა ქალზე საუბრობთ. პრეზიდენტზე თამარ მეფის გამოსახულება, ანუ ეს თქვენი აზრი სწორი იყო? კი. აი თქვენი აზრი უნდა ის იყოს, სწორი არა სწორი სამ შემთხვევაში. შენ გიორგი მივაყენებ, შენ მისი ბოდი მაგაზე რომ დაიწყო შენ მივხვდი კონცეფციას? არა, მე ჩემი აზრით ეხლა იცი რა თქვენი სახე რო გამოსახული იყოს ამ პრეზერვატივზე გესიამოვნებათ? აი საერთოდ თამარ მეფის სიმართლე. შიშველი ალექსანდრა რო იყოს ზურგიდან გამოსახული ხოლ ამაზეა, იმიტომ რომ ალექსანდრა და ლამაზის შიშველი და პრეზერვატივზე არა, მე არ მომეწონებოდა. შენ არ მოგეწონა. არა, აი ჩემი თავი ნამდვილად არ მომეწონებოდა. ახლა თამარ მეფეზე თავის სურათს უკვეთავს პირიქით და პლუს ხდის მაგაში ხუჯარ უფრო ძირს ვიდრე მეტი. არიან
ადამიანები ოკეი, მაგრამ მე არ ვთვლით, რომ თამარ მეფე ძალიან სწორი ფორმა იყო. შენ მეგონა რატო აბულინგებ კაცო გააკეთე? იმიტომ რომ მე არ ვთვლი რომელიმეს გესიამოვნება. თქვენ ახლა პრეზერვატივზე თქვენი სახე გამოსახული. თამარ მეფობა ყველას გვესიამოვნებოდა. თამარ მეფობა მერე ვინ როგორ გამოხატა. არა, ძალიან სწორად არის გარანტირებული ჩვეულებრივი. მე აი აქ არის ქალის შეურაცხყოფა მათ მოხდა და ქალის წესით ეს უნდა დაიცვათ ფემინისტებმა თქვენ ეს. კარგი, ესეც შეიძლება იყოს ისეთი უნარიანი არგუმენტი. შეიძლება. მეგობრებო, ეცეთ რამე. მოდი, მოდი ერთი რაღაცა, მე მინდა იმ სოციალურ ქსელი, რომელზეც ვლაპარაკობ და რომელმაც ასე თქვა დააბულინგა მარი, არ ვაკეთებთ კონკრეტიზაციას, თუმცა ვაჩვენოთ, მე მინდა რომ თქვენ ნახოთ და მაყურებელმაც ადმინი ერთ-ერთი მისი ფოტო დაბლარული რომ იდენტიფიცირება არ მოვახდინოთ, თუმცა ამ ფოტოს ნახვის შემდეგ მე მაქვს თქვენთან კითხვა. ეს არის ამ ადმინის სოციალურ ქსელში განთავსებული პროფაილ თავის გვერდზე public, ანუ საჯარო ფოტო. აქ არ ჩანს კარგად, მაგრამ კერძ მოშიშვლებული ფოტოა. მე რისი თქმა, მე რა კითხვა მაქვს, იცი რომ ეს არ არის ორმაგი სტანდარტი, როდესაც მე თვითონ ვდებ ჩემ ფოტოს კერძ მოშიშვლებულს და შემდეგ ვესხმი თავს სხვას, იმიტომ რომ რატო გაიხადა. ორმაგი სტანდარტი შეიძლება ჩვენი შაში მივაჩნიოთ, რომ ეხლა ჩვენ შევედით ვიღაც ადამიანის პროფილზე ვარჩევთ რა ფოტო. შევედით რაზე საჯარო სივრცეა, სოციალური ქსელია, public. მე არ შევსულოთ პირად მიმოწერაში. არავინ არ აღნიშნა, რომ არავის არ აქვს პრობლემა შიშველ ფოტოსთან. შიშველი ფოტოები ყველას ძალიან მოგწონს, ყველას მოგონდეს, ვისაც წარმოადგენს გამოკითხვით ჩატარება უნდა. თინეიჯერების და აი ახლა რომ წიფდებიან იმათ გასაგონად ვამბობ, რომ შიშველი ფოტოების ქონა არ არის დანაშაული არის შიშველი ფოტოებით შანტაჟი. ძალიან გთხოვთ, მესმის რომ ბევრს არ ყოფნით სითამამე რომ ბოლომდე თქვა თქვენი აზრი, მაგრამ მე მყოფნის. მე მგონია რომ ეს არის ორმაგი სტანდარტი, როდესაც ადამიანი რომელიც თავს ესხმის მეორე ადამიანს იმისთვის რომ მან უკანალის ფოტო დადო და შემდეგ თვითონ მოშიშვლებულ ძუძუს დებს საჯარო პროფილზე სოციალური ქსელის, ეს არ არის ორმაგი სტანდარტი? არ გიჩნდებათ პროტესტი, როცა ესეთ რაღაცას ხედავთ, როცა ორმაგი სტანდარტებია? ორმაგი სტანდარტები რაში? მე რამდენადაც ვიცი ფემინისტური იდეაში ქალის სხეულის თავისუფლება იგულისხმება. ხო მართალია მე შემიძლია რეალობაში რა ხედავთ? არა, მოიცადე ირინა, მე მინდა შევინარჩუნო ობიექტურობას. საერთოდ ამას არ ვაჟებ ფემინიზმისგან, იმიტომ კი უბრალოდ არ ვარ გათვითცნობიერებული, როცა არ იცი რაღაცა კარგად, არ უნდა ილაპარაკო ამაზე. არ ვიცი კარგად ფემინიზმი, ამიტომ არ ვლაპარაკობ. შენ როგორც ნუკი კოშკელიშვილმა, შენ ადამიანური მორალი და მე დავინახე რომ ალექსანდრა არავის არ გაუკიცხია იმისთვის რომ იყოს შიშველი, გაკიცხეს მარინაკანი, რომელმაც რაღაცა დააწერა. სწორად გავიგე? ზუსტად, აბსოლუტურად. კარგი, სწორად არ პერსონალურად მეც მომგა. ამასაც მოხდებოდა ძალკე არა. ამ ჯგუფისგან თქვი მაგ იდეის ნაწილი რა იდეის ნაწილი ვიყავი და მე უკვე პერსონალურად ჩემ პერსონაჟზე იყო ბულინგი და დაცვა და ნუ მე რა უნდა არასდროს არ ვაკლებ პასუხს, თუმცა აი ეს რომ შემომდგენ მე ვთხარი აბა გოგოებო, კარგად იყავით, მადლობა მხარდამჭერებს, დაფიქრდით მოწინააღმდეგეები, რადიკალები ხარ შიშველის სხეულის ჩვენება და ფემინისტებს შეუძლებთ. მე ასე გავიგე. არა, მე არ ვიცოდი თუ სანდრასაც მი. ანანია, შენ რა სიტყვი? კი, მე კომენტარებში რა თქმა უნდა შენ არ გაქვს კომენტარი. ძალიან წერხავს, მაშინ არ კარგი, მაყურებლისთვის უნდა ვთქვა. მე ადამიანს, რომელსაც მართლა გული შემტკივა ქალების უფლებებზე, აუცილებლად უნდა გავაკეთო კომენტარი და რას ნიშნავს ობიექტივაცია და გასაგნება და რა ცუდი შედეგები მოაქვს ამას და რატომ არის თითოეულ ჩვენგანზე პასუხისმგებლობა. გასაგნების უკან სინამდვილეში დგას ასეთი რამ, რომ ეს ურტყამს ქალების აი ესეთი ფოტოები, გადაცემების, რომელიც ძალიან აქცენტირებულია ქალის სილამაზეზე, რეკლამები, სადაც მუდამ ქალის სილამაზეზე არის აქცენტი. ეს აკომპლექსებს ქალებს, ურტყამს მის თვითშეფასებას და შემდეგ რას ვიღებთ შედეგად, რომ პლასტიკური ოპერაციები, ცხვირის ოპერაცია, ძუძუს გადიდება, უკანალის გადიდება, ფეხების დაგზელებაც კი. ეს არის ერთი ინდუსტრია, რომელიც აკეთებს ფულს ქალის კომპლექსებზე. აქედან შოულობენ ფულს.
ხალხი არის აქცენტირება. ამიტომ არის ძალიან ცუდი და ამიტომ გვაქვს პასუხისმგებლობა რომ არ მოვახდინოთ ზედმეტად. ინდუსტრია რომელიც თავზე გვახვევს რომ უნდა გქონდეს პატარა ცხვირი დიდი მკერდი გამხდრებული და ხო გვახვევს. მე იქნებ გასაგნებას კი არ ვაკეთებ, ვარომანტიზირებ ძლიერ და ლამაზ ქალს. შენ მე რატომ იწყვიტავ? კი ბატონო, კონდეს შენი ინტერპრეტაცია, მაგრამ მე რატომ მლანძღავ და მაგინებ? დამელაპარაკე ადამიანურ ენაზე. სად გადის ზღვარი კრიტიკას, კონსტრუქციულ კრიტიკას და აი დაცინვას, დაბულინგებას შორის. სადაც იწყება გინება და ლანძღვა. მე ძალიან ბევრმა ქალმა მაგინა. ნინა, შენ რა სიტყვი? ზუსტად ეს შეურაცხყოფა და მეორე ადამიანის თავისუფლების რაღაც შეზღუდვა. ხო, რა თქმა უნდა. თავს იწყება ფიზიკური ძალადობა და მოწოდება ფიზიკურ ძალადობა. არა ფიზიკური დაუშვათ უბრალოდ სოციალურ ჩვენ გვაქვს ჩვენი სოლდებულება და პასუხისმგებლები უნდა ვიყოთ ჩვენ აბიჯებზე და კარგი რაც ამ ყველაფერმა გააკეთა არის რომ ეს დისკუსია შედგა და კიდე შედგება სხვა სივრცეებშიც და როდესაც რაღაცას უპოვი შენთვის საწინააღმდეგო აზრს ყოველთვის მე ახალი პლატფორმები შეიქმნება ხოლმე და არის ახალი ჯგუფი არის ძალიან კარგი სივრცე იმისთვის რომ ისე გამოიხატოს ალტერნატიული აზრი და საერთოდ როცა რაღაცას მოაჭრი თავს იმას 2 და 3 თავი აუცილებლად ამოვა და თუ დავფიქრდებით ოდნავ მაინც რამდენიმე ეგეთ ძალიან მკაფიო მაგალითს გავიხსენებთ უცებ. ჩემთვის ეს ზღვარი გადადის უკვე მიუღებლობაში, როცა თუნდაც რაღაც კონტექსტში მოდის ცინიზმი, მოდის ირონია, მოდის ფსიქოლოგიური ტერორი და ამის გამაშტაბურება და მოწოდება, რა თქმა უნდა. მადლობა. ნუ მე ვფიქრობ, რომ კონსტრუქციული კრიტიკა ძალიან კარგი რამ არის. შეიძლება მე დავწერო, რომ უიმე როგორ მომწონდა ეს ფოტოგრაფი, რა მოსვლია, როგორ არ მომწონს ეს რა გააკეთა პირობითად. როდესაც ეს გადადის შეურაცხყოფაზე, მოწოდებაზე და მასობრივ ბულინგზე, ეს უკვე ცუდია. და ერთი რაღაცა მინდა კიდევ თქვა, რომ ცოტათი გვაკლია, არ ვიცი, მხოლოდ საქართველოში კი არა, მთელ მსოფლიოში ზომიერების შეგრძნება. იგივე ფემინიზმი უნდა იყოს ზომიერი. ყველაფერი უნდა იყოს ზომიერი. შეხედეთ ამას იუმორით. იუმორით, რა თქმა უნდა. ერთი ვიღაცა ვირთხა ზის, პირდაპირ ვიტყვი. როგორც ხო მოგიწოდებენ, თქვენც მაშინ ესე უთხართ, ვიღაცა ვირთხა ზის, გააძლეს თავისუფლებას რომ გლანძღოს, ხო? აი, არ გეცინება. კარგი, მადლობა და მარიამ. ჩემი აზრით ეს ზღვარი გადის, როდესაც ვიწყებთ ფსევდომორალისტობას, ანუ ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ ქალებს მოუწოდოთ ერთიანობა და თანასწორობა და შემდეგ ვაკეთებთ უკვე ისეთ აქციელს, რომელიც მიუთითებს, რომ საბოლოო ჯამში ჩვენი მთავარი მიზანი და მამოძრავებელი ძალა არის ჩვენი იგო და არა ქალების ეს თანასწორობა და ეგო, ხო. და ვწერთ ამ ყველაფერს ჩვენი ეგოდან გამომდინარე და არა იმ მესიჯებით, რასაც ჩვენ ვემსახურებით, ეს ავტომატურად ჩემთვის აუფასურებს ყველა იმ ღირებულებებს, რასაც ეფუძნება ის ჯგუფი, სადაც ეს ყველაფერი დაიწერა, მისი ავტორის, ასე ვთქვათ, ყველანაირ ღირებულებას და მე უბრალოდ ამ ადამიანს აღარ ვცემ პატივს იმაში, რასაც ის იცავს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ყველას და მე მაყურებლისთვის კიდევ ერთხელ დასკვნით ნაწილში ვიტყვი, რომ უნდა დავგმოთ ორმაგი სტანდარტები და არ გადავაქციოთ ლიბერალიზმი ინსტრუმენტად მენტალური დიქტატურის დასამყარებლად. დიდი მადლობა და გემშვიდობებით მომავალ კვირაზე. ძალიან კარგი დისკუსია გაიმართა, სადაც მოვისმენთ ბევრი განსხვავებული აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა მიმაჩნია, რომ ყოველთვის საჭიროა მეორე მხარეც მოვიდეს ესეთ დისკუსიაზე და მოისმინოს აუცილებლად. მინდოდა რომ ხაზგასმით მე თქვა, ყველა ადამიანისთვის არ შერცხოს და მოერიდოს, როგორი სხეულიც არ უნდა გქონდეს ამა თუ იმ ფოტოს ან ვიდეოს გადაღებამ. ბულინგის მოთმენა არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი, ცნობილ ადამიანებს განსაკუთრებით აქვთ მაგის თმენის ვალდებულება, მაგრამ საკუთარი თავები არ წარმოაჩინოთ ისე რომ 10 წლის მერე და თუნდაც ჩვენი შვილები რომ ამას შეხედავენ, შეგვწყვეს რა ქაჯები იყვნენ რო არ თქვა. გმობ რადიკალიზმს და რა ვიცი, ყველა ქალს ვუსურებ წარმატებას და შემიძლია რომ რაღაცა ჩემი მხრიდან, ესე იგი, ხელის კვრა დადებითი შედეგებისთვის მეც მოვახდინო რა. ყველა ესე უნდა ვიყოთ აუცილებლად.